შეხარ არარაობა, ჩვეულებრივი ჩმური არარაობა. კარგად აიმახსოვრე. აი ხა შენ კარგად მომისმენი ბიჭო. რამდენი შემთხვევა უკვე რომ აი ხან საიდან მომივარდები და ხან საიდან და წყობილებიდან გამოკავარ. просто გეუბნები რომ თავს ვიკავებ მაქსიმალურად. წადი რა თავი დამანები რა ერთხელ და სამუდამოდ რა შენი დანახვა არ მინდა. სუდად მხდი რა. მე რომ მეზარება ეგრე უნდა, მაგრამ ჩემი შვილი ხარ საუბედუროთ რა. არ მინდა რომ მოგეთყნას კარგი სეტრაკი, აი ეგ შე. აი ეს თუ იმ მატრაბაზი ადამიანი ხარ რა. მადლობა. თუ არ მოგეთყნასო მეუბნები. თუ უკვე მომეთყნა შენს ხელში და შენთან ერთად ცხოვრებაში. მაგრამ მადლობა ღმერთს რომ უკვე რამდენი ხანია შენს გვერდით აღარ ვატარებ დროს. მადლობა ღმერთს კიდე მაგისთვის რომ ყოველდღე ვერ გხედავ და იმ შენს დამპალ სახეს ვერ უყურებ რა. ვაი შესაძლოა. შენ არ იცი რა არის კარგი სტრაგის მოტყვა. შენ არ იცი რა არის ცხოვრება. არ გამოგევლია ჩემგან განსხვავებით ორი. ცხოვრება ესეთი რამეა რომ ჯაგითრებს და გარწყმევინებს თავს ასვალზე შეუბედურ და მაგას დაინახავ მალე. წვენია მაი რა არ გამომივლია ბიჭო. აი ეგ მიდგა ხარ და რა სიტყვებს ცოტა რეალურზე მაინც მელა რა არ გამომივლია შენს ხებში. მთელი ბავშვობიდან მოყოლებული დღემდე თინეიჯერობის ასაკი შენთან არ შემდგებია და საერთოდ არც ერთი დღე არ შემდგებია შენთან ერთად გატარებული. ჯოჯოხეთია შენთან ერთად ცხოვრება და იყო და მადლობა ღმერთს რომ აღარ ვცხოვრობ უბრალოდ ეხლა რა. აი მადლობა ღმერთს. მე გაგეჯოა შეჩემო წათრეულიყავი მაგრამ მე არ დაუშვი ეს. იცი რატო? იმიტომ რომ აი შენ შემეცოდე რომ ბომჟად არ ქცეულიყავი და თუ და შევწდი როგორც შევწდი. რავი რა გიწოდო საერთოდ არ ვიცი რა. არანაირი კარგი მოგონება არ მაკავშირებს შენთან არც ერთი დღე და არც ერთი საათი. ბავშვობიდან მოყოლებული სტრესის მეტი შენთან თანაცხოვრებაში არაფერი არ ყოფილა. რა უნდა მიწოდო და მამა ბიჭო სამწუხაროდ. ბიოლოგიურად ხო მამა შენი ვარ ხო? ეხლა კი ხვდები რომ ყლეობა გავაკეთე, მაგრამ რა სიზა. აი ამას ვერ შეცვლი. ზუსტადაც რომ რა. ზუსტადაც რომ აი მაგაშია ყველაზე დიდი უბედურება და მაგაშია ზუსტად ჩემი ცხოვრების ცინიზმი. რომ ვერაფერს ვერ შევცვლი. და ვერაფერს შეცვლა ვერ მოახერხე და ვერ დღესდღეობით ვერ ვცვლი ვერაფერს. მოუშორებელი ჭირი ხარ და მეტი არაფერი. შეუგაღარ შემილი აღარს ნერვები მაქვს, აღარს მაგ დღითი დღე წუნდები რომ აზრი არ აქვს შენთან ლაპარაკს. ჩემთავს რა უთხარი რომ მამა შენი ვარ. თორე რას გიზამდი? აი. ადი ძალიან გთხოვ რა. მომიწამლე ეს საღამოც რა. და კიდე რამდენი დღე გაქვს მოწამლული. და ალბათ კიდე რამდენს მომიწამლო. აი ხა ბოლო სიტყვას გეტყვი. წავალ. და აღარ მოვალ. ეს რამე დაიმახსოვრე. მაგრად დაგჭირდები. მაგრამ რა მოხდა ბოლოს გამაგები? ბარში ვიყავ. მე რა ხედი ბევრი დალია? საკმაოდ. მერე ბიჭო, მერე. კონი გამოვედი. გამაგიშებ რა, გამაგიშებ. ახლა რა ვქნა? არ ვიცი ბატონო, არ ვიცი. ჩაუვარდე? ბიჭო, მზად ხარ? აი ამისთვის მზად ხარ შენ? არ ვიცი. მე ვიცი, მე შეიდიოტო, მე ვიცი. ვერ გაძლებ, შენ იქ ვერ გაძლებ. აბა რა გავაკეთო? მომისმინე ხა შენ. შენ ახლა დაკითხავენ მოწმის სტატუსით. რა სიტყვი იცი? იტყვი რომ როცა შემოუხვიე მანქანით დავინახე რომ ბავშვი ეგდო. მერე დაინახე რომ იქეთა მოპირდაპირე კუთხიდან მანქანა გადიოდა, მაგრამ ვერ მოასწარი. ვერც ნომერი დაინახე, ვერც ფერი და ვერც მარკა. ეგ კარგია. მაგის მე? ხო და აი მერე რა იქნება? რა ვიცი. კარგი. ეხლა შენ ცოტა დაწყნარდი. სტაფთან უნდა გავიდე. საკლავი ხარ შენი. Come on.
დაჯექი, არა, დაჯექი, უბრალოდ დაჯექი და მისმინე კარგად რა. კაცი არ არის რა ნორმალური რა. ეხა ვიღავი ირაკლისა რა. რაზე დამიძახა? იცი აი ილი გამიშვა სიმწესაგან ესე ცუდად ვარ რა. ტიპი რას მეუბნება, იცი რომ შენო მე მაპაზორებო, გესმის? მე მაგას ვაპაზორებ, ესე იგი, ანუ მე თბილისში დავდივარ, ამ ჩემ ლუყას ხვდები და ეგ წუხს, ეგ არა ადამიანი, ეგ ცხოველი, ეგ ნადირი, ეგ რომელმაც რა გამრეები, რა დღეში ჩამაგდა, ვაფშე ცხოვრება ამირია, დედამიწა და პრეტენზიებს მიხენებს და მithვალთვალებს, გესმის? აი მე ეჭვი მაქვს ვაფშე რომ მithვალთვალებს, ეგ გამოსირებული, რა უნდა ვქნა, მე არ და გიჟი ვარ, აი გიჟი ვარ, იცი როგორი გიჟი ვარ. მე არ ვიცი. დაგიძახა და პრეტენზიები აქვს. არა, პრეტენზიები აქვს, რას მეუბნება, იცი რომ რა ეს შენო მეო მაპაზორებო, გესმის შენ გოგო რას მეუბნება. შენო მე მაპაზორებ ხალხშიო, იმიტომ რომ შენ თა რა просто რა როგორი ცუდი პიროვნება, რას მეუბნება, იცი? ქვეტექსტი რა მომიგონა, იცი შვილი ჩემი, ნინი ჩემი სიცოცხლე. მეუბნება რომ შენო ცხოვრებას უფუჭეფო რა, კავრიჩე შენ რაც გააკეთეო ეხაო. ეგ ბავშვი წიგს ვეღარ დაწერსო და ბავშვის გამო მე არა მე აშუაში ვარ, მე არავის მოსულებ. ხო გაბავშვზე ღელავს, გესმის ეგ არაკაცი. ისო ბავშვზე იფიქრეო რა, გესმის? ბავშვზე იფიქრეო, ბავშვი და მე მეთქი რა უნდა წავიდე მონასტერში, საწავიდე, გადავიდე ვაფშე ქალაქიდან საცხოვრე. გამარჯობა. გამარჯობა. აბა ერთი ხა გამაგებინე შენ მე რა გინდა? არ ვიცი რა მინდა. აბა მე ვიცი? თქვენ წარმოიდგინეთ არც ეგ ვიცი თქვენ თუ იცით. ბოლო რა გინდა გამაგებინე რა. არ ვიცი. შენ უნდა იცოდი, აბა მე უნდა ვიცოდე შენ რა გინდა. კარგი რა. ეხლა ჩვენ ხო ორივემ კარგად ვიცით როგორი ფეთქებადი ადამიანი ხარ და იცი როგორ უღრიალე, იცი როგორ ყველაფერი უთხარი. საყვარლების ჩამონათვალზე არაფერს არ იძახის. არა, შენ აპაზორებ. მე ვაპაზორებ, იაზნია რა ის ვიღაცასთან რო გიწვა და მე რო თავზე უკაცრავად და საშინელებებს უბრალოდ მიშვებოდა რა ტიპი რა მთელი ცხოვრება რა. რაც მე შენ ხო იცი, თამო, შენ ხო იცი რა დღეში ვიყავი რა. აი დაიკიდე გეხვეწები. თავარია ბედნიერი ხარ. რა დავიკიდო გოგო, რა დავიკიდო, რამე აი ძალიან ცუდად მელაპარაკ. არა ხო იცი რომ რაზე ასე. ფიქრობ რამეზეზე? არ ვიცი, მაგრამ ძალიან ცუდი ის მქონდა რა, აი ძალიან ცუდი შეხვედრა მქონდა რა, მე არ ვიცი просто რა. აი ეს დღეები რაც ამნიხე ხა ძალიან მომენატრე იცი? ვიცი. მაგ შემთხვევაში ესე არის ზაუდი და ხშირად ნახავდა. ესე მარტივი არ არის ყველაფერი. მაშინ რა ხდება მითხარ? არ გინდა ახლა მაგას ვაპარაკო. რატო? იცი რა? ცოტა ალბათ წარმოუდგენლად რთული იქნება შენთვის აღსაქმნელად. და ეს შეუგნებელი ნახე? უბრალოდ ყველაფერი ისე. ისე მარტივი არ არის როგორც შეგვიძლია. ო? აბარა. რა ადვილია რა? რა ხდება? არაფერი რა უნდა ხდებოდეს, უბრალოდ ძალიან მომენატრე. ახლა ის დრო. კი. მასეა, ყველგან და ყოველთვის. თავარია რომ რა. ის რომ იყო. ეს
არა და აი მითხარი რა გავაკეთო, მითხარი, აი პროსტა მითხარი რა გავაკეთო, მე უთხარი. ეხა აი ამაზე მოვრჩეთ მეთქი, ვამში ლაპარაკს წერტილი დავსვათ. შენი ცხოვრებით ღორივით რო სვავდი, მე ვთხარი ირაკლი მთელი ცხოვრება, მაგან გააფუჭა ჩვენი ურთიერთობა, ცხოველი რო იყავი. და არა, ნუ არ უტიფარია რა აზრი აქვს მაგასთან საერთოდ ლაპარაკს რა, არანაირი აზრი მაინც არ. ფრთხილად უნდა იყო. რა ვიცი. ადამიანი, აი ესეთი ადამიანი ყველაფერს იკადრებს. მაგრამ რა ვქნა? აი რა ვქნა მითხარი. მითხარი რა ვქნა და ვიზავ, აი რა ამბავში ვიყო ფრთხილად. არ ვისუნთქო, ლუკა არ ვნახო, რომელიც რომელმაც ღმერთი საჩუქარია ეგ ბიჭი ჩემთვის. მესმის ხო არა ვარ სწორე კი? არ არის ჩემ ხელა შეიძლება რაღაცა ხდება პრობლემა, მაგრამ სიყვარულმა ასაკი არის. კაი რა. შენ, ნუცი, ესეთი ბედნიერი თვალები არასდროს არ ქონია. შენი ქმარი რო იყო და იმასთან რო ცხოვრობდი, აი მაშინაც არ ყოფილხარ ესეთი ბედნიერი. აი სიხარულისგან თვალები გიციმციმებდა იმ დღეს რო ვნახე. რას ლაპარაკობ? მაგაზე უარი არ უნდა თქვა. არა მე არც ვიძახი, მაგრამ ტიპი რო რაღაც საშინელებებს მეუბნებოდა. მე მინდა ეხა მაგის დარეკვები და ესე გამოძახებები და რაღაც საქმეების გარჩევები. კარგი რა, ნუ გოგო რა ვქნა, მითხარი რა დავაშავე, ეგეთი რა. მაგ დავაშავე. დაგიძახებ და აღარ მიხვალ რა. და ის მივალ ლუკასთან მერე, ხო? ასაგებია. მოდის ვიხდი. მაბაგია. არა. ბუდიში არ არის საჭირო. და ეს წასვლაც არ არის საჭირო. უბრალოდ არა, აშკარად არის. და მოვედი. და შენ დარწმუნებული ხარ რა არ არის პრობლემა? ყველანაირი ინფორმაციას ფლობს დარწმუნებული ვარ. 100%. აი იცი როგორ ვიცი, რომ სვეტში ყველაფერი, იცი სად დავდივარ, ვისთან, რას ვაკ, ის არაკაცი გაგაც ხო მაგასთან არის. ხო. ის ხო პირველი შპიონი. და იმას ვერ ვიტან იმის როჟას დაცვა რო ყავს. ის დაცვა კი არა, იმენა ეს არის აგენტი. ხო და არ ვიცი რა, აი ძალიან სულ დღეში ვარ, პროსტა არ ვიცი, ვაფშე წავიდე ცოტა ხანი სადმე წავიმე და უკა წავიდე დასასვენებლად. რა გავაკეთო არ ვიცი რა. კაი გადაწყვეტილება. ცოტა ხანი რა მოივიდეთ ამ ქალაქს და წადით სადმე. თამო, აი გეფიცები რა ყველაფერს, მე რო ეხლა არ მქონდეს. აი ეს ციგნის ამბავი, ჩემი ნინოსი, ჩემი შვილის ამბავი რო არ იყოს, მე წავიდოდი რა. მე ვაფშე წავიდოდი აქედან. მე არ დავჩებოდი, ვაფშე არ ვიცხოვრებდი რა აქ რა. აი პროსტა ამ ქალაქში არ ვიცხოვრებდი. აბაკეთი რა ხდება მითხარი, რომ გამირეკე ეგრევე გამოვა. ჩემი შვილი ქუჩაში დაეჯახა. მოკლედ დაეჯახა. რა მდგომარეობა ეხლა? საგანოყოფოში წევს ბავშვი და ეფრთხის სიკვდილს. გამოძიება რა სტადიაშია? გამოძიება რა სტადიაშია და ოი ჩანთაბა გამოძიებას.
მოძიებას გონია რომ მან გადაარჩინა ეს ბავშვი, იმიტომ რომ მან გამოიძახა სასწრაფო. მათ გონიათ რომ ჩემმა შვილმა გადაარჩინა კი არ დაეჯახა. გესმის? მოკლედ ოჯახსაც და პოლიციასაც გონია რომ პირიქით ვიღაცა დაეჯახა და ჩემმა შვილმა გადაარჩინა. ეს ვაპირებ და სიკვდილს ვაპირებ არ გადარჩენას. აი არ ვიცი, გესმის, არ ვიცი რას ვაპირებ. საერთოდ რა ვქნა არ ვიცი. კეთი შენ გესმის რა ხდება? ეს ბავშვი თუ არ დაიცვალა? რა მოხდება? არ მითხრა, გეხოჭე, მაგას ნუ მეუბნები, არ მითხრა. ეხლა ხარ არ მესმის, მაგრამ აი თუ მოხდა არ ვიცი, მაშინ კი მართლა არ ვიცი. რა მეშვენება. შვილი რას ამბობს? ჩემ შვილი არ მიდის ბარდება. მე ვაკავებ. რატო ვაკავებ? არ ვიცი. რა ვაკავებ? არ ვიცი რა გითხრა. ნახეთ რა ვიცი. უნდა გადაწყვიტო ან ისე. ვიცი. რო უნდა გადავწყვიტო ვიცი, მაგრამ არ ვიცი. აი ესეთ გაურკვევლობაში ვარ გესმის. შვილს ეხება, შვილს და ამიტომ არ ვიცი რა ვქნა. აბა, თქვენ შეჯახ ბავშვები. არა, ისე დავიღალე რომ მეც საშილა დავიღალე. შენ კი მარა ეს? წარმოგიდგენია როგორ დაიღალეთ. ხო, რამ შეიძლება? აი, მე მგონი დაგვერთა. რა შვილო? შვილო არა. არ გახდა ამბავი აიწევა. რატო შენ ძალიან დიდი ხარ თუ რა? კი, საკმაოდ დიდი ვარ. ეკარგით ეხლა ხო? კაკი. ეს ნახე, რა დროშია. რა დროშია რა? არ დახოჭირდა. რა არის შეჭრილი? დავიღალე. სად ან რამ უნდა დაგრალო შენ? როგორ ვარ? სკოლა. მართალი ხარტორი. არ შევია არ დაგეკეთა. ერთი კითხვა მაქვს, აბა ვინ დაგღალეს? და ვინ დაგღალა პროფესორად? მასწავლებლად თუ ბავშვები? ყველამ ერთად. მე მასწავლებელი მოვხდა მაგას. ძალიან ლას მუსაუბრობთ. ოჯახ ბავშვებო, საქებავია პირდაპირ თუ დამოკიდებულება. კი, ნამდვილად. ოჰო, ეს ლახე რა. რა ვიტყობსდები? კარგი. ეხლა დაწყმარდი, დამშვიდდი. მაიყვანე საკუთარი თავი ხელში და მომეყევი რა და როგორ მოხდა. ეს კი მივხვდი როგორ მოხდა რა. გადმომიხდა და დავარტყმით. მე იქ რო შევაყენე მანქანა, ვერ მივხვდი, გამოვიძახ სასწრაფო პოლიცია. პოლიციელებმა რა თქვეს? პოლიცია რომ მოვიდა, ეგონა რომ მე შემთხვევით დავინახე და გავაჩერე. იქ კამერები არ არის ახლო მოხრა. არაფერი არ ეცია. გონია რომ მე გადავარჩინე. გასაგებია. კარგი, მე ჩემი კავშირებით გავარკვევ რა და როგორ. არ ვიცი. შენ რას აპირებ? შენ რა გინდა, რას ფიქრობ? როგორ უნდა მოიქცე? ალბათ ჩავბარდე, ვაღია რომ არ ვიცი. საკმაოდ ძლიერი ბიჭი ხარ. ოჯახ. კარგი. დროებით.
გავარკვევ და დაგიკავშირდე. ბე, რა გჭირს, რა მოხდა? რამე სერიოზულია? რა ვიცი, აბა რა გითხრა. ამ ბოლო დროს ცოტა სენტიმენტალური გავხდი. ბებო, მიხედე შენ თავს, გთხოვ რა. ძალიან ემოციური ხარ და ყველაფერზე ნერვიულობა არ ღირს. წამოდი ჩვენთან ერთად. ბებო, ცოტა ჩვენზეც იფიქრე რა. ასე როგორ შეიძლება? მერე ჩვენ? ნუ კარგით ეხლა, აციგრი არა ვარ, თქვენ როგორც ფიქრობთ, არა. ხომ იცი როგორ გიყვარხარ ბე? შენ ხარ საუკეთესო მეგობარი ჩვენი. მე თქვენ შემოგევლეთ, ბებო, თქვენ შემოგევლეთ. როგორ ფიქრობთ და ზრუნავთ ჩემზე? მადლობთ, ბებოებო, მადლობთ. ბე, აბა რას ამბობ? ჩვენ შენი ოჯახი, შვილები და შვილიშვილები შენთან ვართ. ყველა მირთვა ბექამ. რა გიგვერდს, ხომ იცი რომ ძალიან მიყვარხარ. შენ ხარ ჩვენთვის ყველაფერი. შენ ჩვენ გვისრულებს ყველაფერს, რასაც გთხოვთ. შენ გონია ჩვენ ამას ვერ ხედავთ? უსიტყვოდ გესმის ჩვენი, შენაირად ასე მარტივად არავის არ ესმის. მე რომ მეთამაშებდი დროს პატარა იყო. აი მე როგორ მიყვარხართ, ბებო, როგორ მიყვარხართ. გინდა სადმე წავიდეთ, ჩვენ სამნი და შენ. აუ ძალიან მაგარია, ძალიან მოგეწონება. თან რამდენი ხანი ერთად არ ყოფილვართ. აბა რა, კაფეში დავжет ან სადმე, სადაც შენ გინდა, გახალისდები ბე. ან თამაშებით ჩავდოთ და ერთად ვითამაშოთ. ბოლო გავისეირნოთ თუ არ საწასვლა არ გინდათ. გავისეირნო, თუმცა თამაშები ჯობდა. ბე, როგორ შენ იყო ისე გავაკეთოთ. ხომ იცი ჩვენ შენსაც როგორ დიტპატივცეთ? ჩვენ 4-ვე. შენ ხომ გრძნობ ამას ჩვენგან? ვიცი რა გრძნობ. ბე, ხო გრძნობ, გაფიცებ. არ გამაგიჟო ახლა, არ თქვა არაო. ვიცი, ბებო, ვიცი, მე ვგრძნობ ამას, ყველაფერს ვგრძნობ თქვენგან, ყველაფერს. შენ სამწყალს მიირთმევ რა? კი, მივირთმევ ძმაო. მომისმინე? იცი რომ ყველაზე მაგარი ფუნქციური წყალია საქართველოში. კლასიკური გაგებით. ეი. წყურვილის მოკლის უალტერნატივა საშუალებაა. ხო. სხვათა შორის ყველაზე დეფიციტური ვიტამინის შემცველია საქართველოში განსაკუთრებით. ხო იცი? მაგის მეტი, რა ვიცი. თილად ზედმეტი არ მოგივიდეს. არა, შენ მაგაზე არ ინერვიულო, ზედმეტი ნახდათ არ მომივა. მაგრამ შენ როდის მე ნერვიულობ ჩემზე ერთი ეგ შემახსენე? ბიჭო. შენ ხარ დაგავიზდა რომ მამა შენი ვარ და ცოტა ეს აკონტროლე სიტყვები რა. მაგას მე რა დამავიწყებს მა? არ ინერვიულო შენ მაგაზე. მე არა, არა. ჯობია შენი ნერვიულო. ქუჩაში არ მოგიწიოს. დარჩენ. არ არის პრობლემა. მე მოვუძიბნი ჩემს გზას და ჩემს თავში საფარს. შენ მაგაზე არ ინერვიულო. არა, რა მანერვიულებს. მე ხო ზუსტად ვიცი რომ შენ ისეთი მაღალი რანგის საზოგადოებაში ტრიალებ. რაზე ალაპარაკი. იცი რას გიტყვი? ხო. აი შენ ნამდვილად გჯობია რა. ყოველ შემთხვევაში ვინც არ მიტყნავს და ყოველდღიური კონფლიქტები არ მაქვს. შენგან განსხვავებით რო იცო. ბიჭო, მაქვს საცოდავი ლოთის იმედი საკუთარ შვილებს არ აქვს და შენ საიდან იმედი. შენ წარმოიდგინე და არ ვიცი გინ დაიჯერე გინ არა, მაგრამ რამდენჯერაც დამჭირდა. აი ზუსტად იმდენჯერ დამეხმარა რა. რა კარგად უგებთ ერთმანეთს, შენს მაგის ბედს გაიზიარებ, ვატყობ. მადლობა მა, ასეთი კეთილი სურვილებისთვის. შენი დაწინაურების ამბავი გავიგე. მოგილოცო? დათანხმები? დამჯერებ რო გითხრა რომ ძალიან უცნაურ სიტუაციაში ვარ და არც კი ვიცი რა გავაკეთო. ანუ არ იცი. არა. არ ვიცი. რა არის გაუგებარი? დათანხმები თუ არა, არ უნდა იცოდე? არა გადაწყვეტილი? მოიცა, შენ რა? ამანაზაურებით ყველაფრის ყიდვა შევძლებ. თავის გადარჩენა შევძლებ და ამიტომ ფიქრად
ღირს. ხო შემოგთავაზეს. შემომთავაზეთ. მერე შენ მოგწონ სადაც ხარ და წამოსვლა არ გინდა. სამისოთ არაფერს აკეთებ. მე ხა სადაც მუშაობ? შენ ისე ვიკაპირებ დარჩენას სადაც მუშაობ რა. იმდენ საათებს ვატარებ ჩემთან სამსახურში. რო ოჯახი ვარჩინო. იმდენი საათები სახლშიც კი არ ვარ. ისე უნდა იცხოვრო მოკლედ როგორც გინდა. მოლეობები, პასუხისგებლობები, უფუოდ, ნულზე, მაგარი. გასაგებია მოვალეობები რაღაც, მაგრამ საბოლოოდ ის უნდა გააკეთო რაც გევასება რა. ბიჭო, ეხლა მომისმინე ყურადღება. ეხლა კარგად მომისმინე. გესმენო? თუ ამ საქმეში ჩემი შვილის ხელი ურევია, დედას მოუთხრა. შენ რა გამიტყვა? მაგრამ მომისმინე კარგად. გისმენ ძალიან კარგად. ვინმეს ხელია იყიდე სადმე? ხო იცი რასაც უზა, მაგრამ აი მე ნახე რა დაგემართეთ. გავიგე, შეჩება. ჯერ გარკვე და მერე მელაპარაკე. რა დაბადეკი თავზე. რა სილანძღები, რა ილანძღები. გარკვე ევითარება. მაცადე ხო? მე ჩართული ვარ ამ საქმეში. გავიგე რა? გავიგებ და ყველაფერს მოგახსენებ. მე გავიგე. დიახ, ამდენ ხას რას აკეთებ? რას? რას ვაკეთებ? ხო, ზივარ, ხა, და ვეწევი ხა. მაცადე ცოტა ხანი კარგად გეხვეწები ცოტა ხანი, კარგად აფიქრდი მეთქი. ნუ შეეცი ვირის არ აღმოჩნდა. არ აღმოჩნდა შენ მაგ საქმეში, თორე დედები მოგეთხოვა. აგი რევნია შესაძოდავ. თუიო ბუთვაიო ბატ. რამე, როდის მე დამშავებია. აპატიერა. კაი რა ლექსურა. ხეფსი ძახი. მართლა გეუბნებია. გეხვეწები რა. ახლა მორჩი. კარგი. მორჩი. თითოეული შენი კერძის საუკეთესოა. არ ვიცი ეს ცხოვრების დევიზია. არც მე არ ვიცი. უბრალოდ ესე გამოდის. ეს ყო საოცრება. მე არა. მთელი რესტორნის სტაფი მუშაობს, გესმის? შენ ეგრე ფიქრობ? არა. ეგრე არ ვფიქრობ. უბრალოდ ეგრეა. საოცარი კოლეგიალურობა შენი დონის შეფისგან. კარგი რა, ახლა მეც არ ვიყო. ხარ. არ დაიწყო ახლა, ხარ. ო. კარგი ვარ. ნახე შენ ამბობ, ვარ. მადლობა. არაფრის. საოცარი ჰერი აქვს. მადლობა. კი, საოცარია.
ხსენი? კარგია, კი, კარგია. ამოუწე. ხო, მოდი. დაუმოდი წვენიც. შინაურისა მაგიდა. აჰა, კარგია. წვეიღე. მიდმეტი ეზო წავიდა. Masha. Მომისმენა. ჩემი დედამოწმული ცოლი ყოფილი. აჩვენებაცა დედამოწმულთან დაერთო. ეს დედა შემოცა. მაგა დედას მომისმენა. არის ახლა სადარდი. მოკლედ შენ მოკლედ საფთან აიღეთ, საფთან უსათქოთ. მეორე სადაც გავუშვი. მოკლედ ყველგან გავუშვი, სადაც შეიძლება მაგიოს ყველგანაც და არჩევ მინარსისტები რო გავუშვით, რომ მაგის დედა უნდა მოთხოვდეს და ეგრევე გამაგები. ეგრევე დამირე. მიდი ვაშა მე გავარ სადაც დავდო. ფახმაც აი ხა შენთვის არ ვცადე.